ეს არის სწორედ ის პირველი სიმპტომი, რომელიც გამონადენისთან ერთად ვლინდება, წარბებს შორის თვალებზე ზეწოლით და თავის ტკივილის დახრის დროს ტკივილის მომატება. მოდით გავიმეოროთ. შეფერილი და შეხელებული გამონადენი დახრის დროს ტკივილი თავის, რომელიც იმატებს თავის დახრის დროს და წარბებს შორის და თვალებზე ზეწოლით ტკივილი. ანუ წარბებს შორის გვაქვს ტკივილი, თვალებზე გვაწვევა და თავის ტკივილი გვაქვს, როდესაც თავს დაბავავ ხრით. დავიმახსოვროთ, მე მგონი მარტივია, ხო, რამდენიმე პირველი გართულებას წიაღების ანთების.